ჩვენთან ერთად არის წინანდლის ფესტივალის გენერალური დირექტორი ბატონი დავით საყვარელიძე. დილამ შვიდობისა, მოგესალმებით. საოცრად გულზავართ, ეს არის ამფითეატრი, ეს იქნება მთავარი ლოკაცია ალბათ. ეს არის 1200 კაცამდე ეტევა ამ დარბაზში, ეს არის ძველი ღვინის ქარხანა 19 საუკუნის. კედლები არის ძალიან ის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ესა კულტურული ძეგლი. ამ დარბაზის ქვევით არის ძალიან დიდი მარანი 19 საუკუნის 5 მეტრიანი ჭერებით, ამიტომ აქ ერთხელ შემოვედით და ძალიან კარგი აკუსტიკა გავიმღერე და ძალიან კარგად გამოჩნდა. მე მისმენ ხო და აი სწორედ ამიტომ აირჩა ამ აკუსტიკის გამო აირჩა ეს ადგილი. მართალია გადახურვა შემდეგ უკვე დავამატეთ, ეს სპეციალური გადახურვა აკუსტიკური, იმიტომ რომ ამაზე მუშაობდა ქსავიერ ფაბრესა, ძალიან ცნობილი აკუსტიკოსი, ნუ აი ძალიან მნიშვნელოვანი დარბაზები აქვს მას გაკეთებული. ასე რომ გათვლა არის, აი რამდენი წამი უნდა დაიგვიანოს ან გაგრძელდეს ბგერა, ისაც კი გამოთვლილია და რაღაცნაირად ზომილი ყველაფრის ზომასაც აქვს და სიგრძეს მნიშვნელობა. და ეს იხდება, როდესაც კარგი ამინდია და დაუშვათ არ გჭირდება თქვა ელექტრონული გახმოვანებითა, ეს იხდება, ერთი გაიხსნება და იქნება ასე თქვა ბუნებაში ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე დარბაზის გვერდითო, აგერ აი ზუსტად აი ამის პარალელურად იქ არის მეორე მცირე დარბაზი, სადაც უკვე კამერული დახურულია, ისიც ქსავიერ ფაბრის ასე თქვა აკუსტიკური კონსულტაციით გაკეთებული. იქიდან არ უნდა გამოვიდეს აკეთხმა, აქედან იქ არ უნდა პარალელურად თუ შეგვეძლოთ პარალელურად მიმდინარეობს და დღეში გვექნება ორი კონცერტი ფესტივალის დროს, დილის და საღამო სპექტაკლები, სპექტაკლები, კონცერტები, მე შლება ხოლმე კონცერტის სპექტაკლები. ჯამში ანუ 1200 ადამიანზეა გათვლილი ეს კონკრეტული დარბაზი. ხო, დაახლოებით ესე შეგვიძლია გავთვალოთ რამდენი სტუმარი ჩამოვა და მიიღებს სადღაც სპინძლებს ფესტივალს. რამდენიმე 1000, რამდენიმე 1000 ორი კვირის განმავლობაში, რამდენიმე შეიძლება 10000 კონცერტი ორი კვირის მანძილზე. სადღაც ის არის დარბაზი 500-600 კაცი ეტევა ადამიანი, აქ 1200. Ну, შესაბამისად, რა ვიცი, რამდენი ბილეთის გაიყიდება? სტუმრები? იცით როგორ არის, უცხოელები არიან ძალიან ესეთი დაკვირვებულები და ძალიან დიდი ხნით ადრე გეგმავენ. ქართველებს ვერ დავაგეგმინეთ. სწორედ უცხოელები, აი ჩვენ ახლა ერთ კვირაში გვექნება უკვე 2020 წლის პროგრამა და უკვე მიწოდებები დაიწყება, აი სპეციალური ტურისტული კომპანიებია, რომელიც აი კლასიკურ მუსიკას ემსახურება ურებიან და ისინი გთხოვენ რომ ერთი წლით ადრე უცხოელი გეგმავს თავის მომავალ წელს ერთი წლით ადრე. ანუ ჩვენ მთლიანად გადართულები ვართ ასე ვთქვათ აი ამ ევროპულ და მსოფლიო კლასიკური მუსიკის რაღაც ფერხულში ჩავედით.